ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოსთან მიუსაფარი ცხოველების დასაცავად აქცია გაიმართა. ორგანიზატორების განცხადებით, შეკრების მიზანი მიუსაფარი ცხოველების დაცვა და ჰუმანური მიდგომების მხარდაჭერაა. მათი თქმით, უკვე კასტრირებული და დაჩიპული ძაღლები ქრებიან. ისინი ცხოველების თავდაპირველ ადგილას დაბრუნებას და დადგენილების გაუქმებას ითხოვენ. 28 აპრილს ჩემი კუთვნილი ძაღლი წაიყვანეს ავჭალიდან ამ კონკრეტულმა სამსახურის წარმომადგენლებმა არსებობს ამასთან დაკავშირებით ვიდეო ჩანაწერი, ფიქსირდება მათი მანქანა, მათი ნომერი და დღემდე ვერ ვარკვევს სად არის ძაღლი. იმიტომ რომ თვითონ არ ადასტურებენ ამ ფაქტს. განცხადება გავაკეთე, დავრეკე საპატრულო პოლიციაში და განცხადვა ყველა უწყებაში ფაქტიურად გაკეთებულმა. ვიპარავენ ჩუმად ჩვენს მიერ მიკედლებული ძაღლები ისე რომ არც გვეუბნებიან ხამის 3 საათზე 4 საათზე სპეციალურად მიყავთ და აღარ აბრუნებენ. ძალიან ბევრი ძაღლი დააძინეს მათ ამ ბოლო პერიოდში, მაგრამ მთავარი ესენი ასრულებენ მთავრობის დადგენილებას, რომელსაც პრემიერმა მოაწერა ხელი. და ესენი არიან უბრალოდ შემსრულებლები. 14 მილიონით არიან დაფინანსებული, 14 მილიონია გამოყოფილი მათთვის და ისმის კითხვა. ეს თანხებიც სად არის, სად მიდის? ძაღლებს არ ხმარდება. რატო არ ინტერესდებიან აი ამ თანხებით ეს უწყებები, რომლებსაც ეხებათ ეს უშუალოდ ეს საქმე?